საღამო მშვიდობისა ჩემო მეგობრებო, თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. ცოლი ემიგრაციაში ყავს და თქვენ შეუყვარდით. როგორ რა პერსპექტივა ექნება ამ ურთიერთობას? აბა ვნახოთ. ცოლი ემიგრაციაში ყავს და ამ დროს თქვენ შეუყვარდით. ასეთი სიტუაცია დღეს ძალიან გავრცელებულია. მამაკაცი მარტოა, ცოლი ემიგრაციაში, იქ მუშაობს ქალი და კაცი კი აქ მარტოა. ამ დროს გადის დრო, კაცს ხვდება სხვა ქალბატონი და ამბავს მასთან სასიყვარულო ურთიერთობას, ხო? აბა მოდით ნახოთ. განვიხილოთ ახლა სამი ვარიანტი, სამ ვარიანტად გაიშლება ტაროს კარტი. და ნახოთ აბა რა ინფორმაციას მოგცემს ჩვენ ტარო. თუ გინდათ ეხავე ამოარჩიეთ ლატარის პრინციპით პირველი, მეორე ან მესამე ვარიანტი, ან რომელი ვარიანტიც რეზონირდება, აი ის იქნება თქვენი. თუ არც ერთი არ რეზონირდება, მაშინ ეს ვიდეო თქვენთვის არ ყოფილა. აბა ნახოთ ახლა ინფორმაციას მოგვაწვდის ტარო. პირველი შეკითხვა: როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? მეორე: როგორ ხედავს ტარო მის გულწრფელობას? მესამე: როგორი ქალი ხართ მის თვალში? მეოთხე: მეოთხე შეკითხვა ასეთია: ბოლომდე თქვენს გვერდით მისი ყოფნის პერსპექტივა? როგორ ხედავს ტაროს კარტი, ესე იგი, ბოლომდე თქვენს გვერდით მისი ყოფნის პერსპექტივას როგორ ხედავს? მეოთხე და მეხუთე: რამდენად გიწონებთ ტარო ამ ურთიერთობაში ყოფნას? ნახოთ. ეს არის პირველი ვარიანტი. ტაროს არხზე მიმდინარეობს საჯარო გაშლა ასეთ თემაზე: ცოლი ემიგრაციაში ყავს და თქვენ შეუყვარდით. როგორ იქნება ახლა ეს ურთიერთობა? რა გაგრძელება ექნება? პირველი: როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? აბა ვნახოთ. ტარო ამ ურთიერთობას აი ესეთნაირად ხედავს: არ მოსწონს და აბსოლუტურად ეწინააღმდეგება. მეორე: როგორ ხედავს მის გულწრფელობას ტარო, ჩაფიქრებული პიროვნების გულწრფელობას თქვენს მიმართ? ამ პიროვნების გულწრფელობაც არ ჩანს მაინც ამაის თქვენს მიმართ. როიტყვიან, იცით როგორი ურთიერთობაა? რომ მას გააქვს თავისი და ამას იგებთ მხოლოდ ბოლოს, რომ ის ასე იქცეოდა თურმე. მესამე: როგორი ქალი ხართ მის თვალში? როგორი ქალი ხართ თქვენ მის თვალში? ეხლა ამ არკანის მიხედვით, რომ ვთქვა, რომ თქვენ მის თვალში ხართ ძალიან ანგელოზი, ძალიან რა ვიტყვი, სანატრელი და საოცნებო ქალი, არ ვიქნები მართალი. აბა ნახოთ. კონფლიქტური სიტუაცია: როგორი ქალი ხართ მის თვალში? რისი თქმა უნდა ამ არკანს? იცით, რაღაცა პერიოდი თუ იყავით თქვენ მასთან კარგად, ხო, ეხლა ყველაფერი იცვლება კონფლიქტურად, ყველაფერი იცვლება, შეიცვლება. მეოთხე: ბოლომდე თქვენს გვერდით მისი ყოფნის პერსპექტივა როგორ ხედავს ტაროს კარტი? თქვენს გვერდით მისი ყოფნის პერსპექტივას ბოლომდე. აი ეს ისეთი პიროვნება ამოვიდა, რომ ამისი დამორჩილება ცოტა არ იყოს ძნელია. ამ პიროვნებას გზაც უჩანს, გზა, თავისი გზა. აი თქვენს გვერდით არ იქნება ჩემო კარგო, თქვენს გვერდით თქვენი დარდი ჩანს და ამ პიროვნებას თავისი გზა აქვს. მეხუთე: რამდენად გიწონებთ ტარო ამ ურთიერთობაში ყოფნას? აბა ნახოთ.
ეს ურთიერთობა გაჩერდება. შეწყდება ამაზე საუბარი. თქვენი მარტო დარჩენა ჩანს ამ ურთიერთობაში. და საერთოდ არ ვასე ხედავს ამ ურთიერთობას, რომ თქვენი ამ ურთიერთობაში ყოფნა არ ღირდა. აი ასე ხედავს ტარო ამ ურთიერთობას. ეს იყო პირველი ვარიანტი, ჩემოკარგებო. მეორე ვარიანტი და საუბრობთ ასეთ თემაზე. ცოლი ემიგრაციაში ყავს და თქვენ შეუყვარდით. რა პერსპექტივა აქვს თქვენს ურთიერთობას? აბა ვნახოთ. ცოლი ემიგრაციაში ყავს და ამ დროს თქვენ შეუყვარდით. მეორე ვარიანტი. ტაროს არხზე იშლება საჯარო გაშლა, მიმდინარეობს და იშლება კლასიკური რაიდერის ტარო. ასეთ თემაზე, ცოლი ემიგრაციაში ყავს და თქვენ შეუყვარდით. აბა ვნახოთ. მეორე ვარიანტია. ტარო იშლება სქემის მიხედვით. პირველი, როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? პირველი. მეორე, როგორ ხედავს მის გულწრფელობას ტარო თქვენს მიმართ? მესამე, როგორი ქალი ხართ მის თვალში? მესამე. მეოთხე, თქვენს გვერდით მისი ყოფნის პერსპექტივა. და მეხუთე, რამდენად გიწონებთ ტარო ამ ურთიერთობაში ყოფნას? პირველი, როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? ტარო ამ ურთიერთობას ხედავს, ცოტა ვნახოთ, ცოტა ეს პიროვნება ძალიან ისე დგას, როგორ იცით, რომ ზედმეტს ვერ გაუბედავთ. მან იცის თავისი ცოლის ადგილიც და თქვენი ადგილიც. ესმით, აი ესეთი პიროვნება ჩანს. და არ შეიძლება, ესე იგი, თქვენთან შეიძლება ქონდეს ურთიერთობა, მაგრამ ცოლიც ახსოვს მას. როგორ ხედავს მის გულწრფელობას ტარო თქვენს მიმართ? მისი გულწრფელობა. მისი გულწრფელობა შესაბამისია, აი ასეთია. არ არის მისი გულწრფელობა, რომ იტყვიან აი ესეთი თქვენთვის ბოლომდე ამოცნობადი, ვერ გაიგებთ ის ბოლომდე რას ფიქრობს თქვენს. ყოველ შემთხვევაში, აბა ვნახოთ ახლა, როგორი ქალი ხართ მის თვალში? როგორი ქალი ხართ მის თვალში? აი ესეთ, აი ესეთი ქალი ხართ რა, სანამ არის თქვენთან, არის. მოკლედ, უბრალოდ მარტოა მამაკაცი და სჭირდება ქალი. უკაცრავად ამას რო ვამბობ, მაგრამ აქ ესეთი ინფორმაცია ამოვიდა. მარტოა კაცი და ქალი სჭირდება. 4. მეოთხე, ბოლომდე თქვენს გვერდით მისი ყოფნის პერსპექტივა. არა ჩემოკარგო, არანაირად არ არის პერსპექტივა ბოლომდე, რომ თქვენს გვერდით იყოს ეს მამაკაცი. და რამდენად გიწონებთ ტარო ამ ურთიერთობაში ყოფნას? აბა ვნახოთ. რამდენად გიწონებთ ტარო ამ ურთიერთობაში ყოფნას? არა ჩემოკარგო, არ გიწონებთ ამ ურთიერთობაში. თქვენი ადგილი არ არის საერთოდ. ну, არ უნდა მოხვედრილიყავით ამ ურთიერთობაში, იმიტომ რომ ამ ურთიერთობიდან პერსპექტივა არ არის. ну, თქვენ თუ გაკმაყოფილეთ აი ესეთი დროებითი ურთიერთობა, კი ბატონო, იყავით, მაგრამ რამე პერსპექტივაზე ლაპარაკი აქ ზედმეტია. ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივაზე და დაოჯახებაზე. ამიტომაც ამ ადამიანს თავისი ცოლი ყავს თავის ადგილზე და ის ცოლი როცა ჩამოგზანდება, ერთად იქნებიან. ორი ვარიანტი გავშალეთ. ტაროს არხზე მიმდინარეობს საჯარო გაშლა ასეთ თემაზე. ცოლი ემიგრაციაში ყავს და თქვენ შეუყვარდით. რა პერსპექტივა არსებობს თქვენი ურთიერთობის გაგრძელების? აბა ვნახოთ. პირველი, როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? მეორე, როგორ ხედავს მის გულწრფელობას ტარო? მესამე, როგორი ქალი ხართ მის თვალში? მეოთხე, ბოლომდე თქვენს გვერდით მისი ყოფნის პერსპექტივას როგორ ხედავს ტარო?
ბოლომდე, ბოლომდე თქვენს გვერდით მისი ყოფნის პერსპექტივას. მეხუთე, რამდენად გიწონებთ ტარო ამ ურთიერთობაში ყოფნას? აბა ვნახოთ. პირველი, როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? ამ ურთიერთობას ტარო ხედავს ასეთნაირად, ძალიან სასიამოვნო ურთიერთობა, შეიძლება საჩუქარიც მოგართვათ, რაღაც სასიამოვნო მესიჯი მოგწეროთ, მოკლედ კარგად გვცნობთ თავს. მეორე, როგორ ხედავს მის გულწრფელობას ტარო? მისი გულწრფელობა, აბა ვნახოთ, რისი თქმა უნდა ამ არკანს, რისი თქმა უნდა მისი გულწრფელობა. მისი გულწრფელობა შეიძლება რაღაცა მომენტებში იყოს გულწრფელიც, მაგრამ იცით რა, ძალიან ოცნებებში დაფრინავს ეს ადამიანი. აი მინდა გაჩვენოთ, ოცნებებში მას ავიწყდება, რომ ის დროებით არის მარტო და რომ ჩამოგზანდება მისი მეუღლე და აღარ იქნება მარტო, მაგრამ თქვენთან სანამ არის, მართლა კარგად გრძნობს თავს. როგორი ქალი ხართ მის თვალში? მის თვალში ხართ აი გადასარევი ქალი. აი მინდა გაჩვენოთ, პირდაპირ აი ბედნიერია თქვენთან, ბედნიერად გრძნობთ თავს, ესა გრძნობს თავს. მეოთხე, ბოლომდე თქვენს გვერდით მისი ყოფნის პერსპექტივა. ბოლომდე, აი ნახეთ ჩემო კარგო, მე გითხარით აი ამ მესამე ვარიანტის დასაწყისშივე, რომ დადგება დრო, როცა ეს ადამიანი რეალობის წინაშე დადგება. ეს იმყოფება ილუზიაში, ილუზიაში იმდენად კარგად გრძნობს თქვენთან თავს, მაგრამ ჩამოგზანდება მისი მეუღლე და როდესაც ხუხულასავით დაიშლება და დაინგრევა მისი გრძნობები, ამას ძალიან განიცდის. რამდენად გიწონებთ ტარო ამ ურთიერთობაში ყოფნას? და ვნახოთ, ამ ურთიერთობაში ყოფნა ის შემოკარგო, ისიც რა ვიცი, არ ნუ გიწონებთ თუ არ გიწონებთ, პოზიტიში დასასრული ექნება. აი ასეთი ძალიან დარდიანი დასასრული, რამდენადაც ამ ურთიერთობასაც, ისე როგორც სხვა დანარჩენ წინა ორ ურთიერთობას, პერსპექტივა არა აქვს. აი ეს მინდოდა მეთქვა, შემოკარგებო. რომელი ვარიანტიც რეზონირდა თქვენს მიმართებაში? აი ეს არის თქვენი. ხო, აი ესეთი ის იყო ტაროს გაშლა, საჯარო გაშლა. გავშალეთ ტაროს სამ ვარიანტად და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. ცოლი ემიგრაციაში ყავს და თქვენ შეუყვარდით. რა პერსპექტივა არსებობს ამ ურთიერთობის გაგრძელების? როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? როგორ ხედავს მის გულწრფელობას ტარო? როგორი ქალი ხართ მის თვალში? და ასე და ასე შემდეგ. შემოკარგებო, მადლიერების გამოხატვა არ დაგავიწყდეთ, მოიწონეთ ვიდეოს ქვემოთ, დაბლა ქვემოთ არის მოწონების ნიშანი, დალაიქეთ. აგრეთვე გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგხდეთ აი ესეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები, რომელიც პერიოდულად იმართება ხოლმე ტაროს არხზე. აგრეთვე ეცით რა არის, ვისაც უნდა ტაროს გაშლა პირადად, მათ შევახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 5995577433. ეს არის ჩემი მობილურის ნომერი, შეგიძლიათ WhatsApp-ით ან Viber-ით მომწეროთ, დამეკავშირდეთ და ონლაინში გავშალოთ პერსონალურად ტაროს კარტი, სადაც თქვენ შეგეძლებათ დასაც ერთზე მეტი შეკითხვა ფაქტიურად რამდენიც გნებავთ და ვისაუბროთ პირად საკითხებზე, კარიერაზე, ოჯახის წევრებზე და ასე შემდეგ. აი ეს იყო სურისი, თქმაც მინდოდა ჩვენი დღევანდელი ტაროს საჯარო გაშლა ასეთნაირად მიუახლოვდა დასასრულს. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა. ჩემო კარგებო, მომავალ შეხვედრამდე.